that we have a room, because there's appreciation for enemy meetings. Well, that's say must save the time everything together to help our community. I've been attaching to this region in Montenegro. I'm for Minister of Justice in Montenegro. For this opportunity, this is indeed that we for the continuation of all the high-level visits. That was really very important to deepen and widen our bilateral cooperation. Free issues, free trade issues. Ეს იყო მონტენეგროში პირველი ვიზიტი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე. ვიზიტი იყო ძალზედ მნიშვნელოვანი იმ პრიორიტეტების გათვალისწინებით, რაც აქვთ დღის წესრიგში ჩვენ ორ ქვეყანას. მონტენეგროს და საქართველოს აქვს ძალიან ბევრი საერთო ისტორიის, კულტურის, ტრადიციების გათვალისწინებით და ამასთან ერთად საერთო საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები, ევროპული და ევროატლანტიური ინტეგრაცია, რომელიც ჩვენი დისკუსიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო. Შევთანხმდით პრემიერ-მინისტრის, მინისტრის, საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე, რომ უპირველეს ყოვლისა გააქტიურდება თანამშრომლობა მომავალი ვარშავის სამიტის კონტექსტში, რაცა ორივე ქვეყანა მიიღოს შესაძლებლობების მაქსიმუმი. საქართველო მხარს უჭერს მონტენეგროს ნატოში წევრობას, რომელიც სავარაუდოდ შესაძლებელია ამა წლის ბოლოს იქნას გადაწყვეტილი ნატოს მინისტერიალზე. ამასთან ერთად ჩვენ მივიღეთ მკაფიო მხარდაჭერა საქართველოს შემდგომი ნაბიჯების მხარდასაჭერად ნატოში ინტეგრაციის გზაზე და ეს ჩვენი დღის წესრიგის მიხედვით უნდა იყოს წევრობის სამოქმედო გეგმა, ეგრეთ წოდებული მაპი, რომლის თაობაზეც ინტენსიური კონსულტაციები დაიწყება ალიანსის წევრ ქვეყნებთან და დღეს ამ ვიზიტის დროს ჩვენ მივიღეთ ასევე კაფიო მხარდაჭერა ჩვენი პარტნიორისა მონტენეგროსი. Და ამასთან ერთად ჩვენი გეგმაა, რომ გავაქტიუროთ თანამშრომლობა ალიანსის ასპირანტი ქვეყნებს შორის, რათა ერთობლივი მხარდაჭერით ინდივიდუალურმა ქვეყნებმა მიიღონ პროგრესი ნატოში ინტეგრაციის გზაზე. მეორე თემა ეს გახლდათ ევროპული ინტეგრაცია. მონტენეგრო, როგორც ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა, თავისი გამოცდილებით მზად არის გაუზიაროს საქართველოს გამოცდილება ევროკავშირის კანონმდებლობის ჰარმონიზაციის გზაზე და აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი გადაწყვეტილება ჩამოვაყალიბოთ პოლიტიკური კონსულტაციების სისტემა და უკვე წლის ბოლოს შეთავაზება აქვს მონტენეგროს მხარეს საქართველოში მოავლინოს საკუთარი დელეგაცია და წლის ბოლომდე გაიმართოს პირველი კონსულტაციები. ამ მიმართულებით ჩვენ ორმხრივი თანამშრომლობის გააქტიურების კონკრეტული გეგმები გვაქვს. ჩემ კოლეგასთან ვისაუბრე შესაძლებლობაზე და მივიღეთ მხარდაჭერა, დავიწყოთ მოლაპარაკებები ჩვენ ორ ქვეყანას შორის უვიზო მიმოსვლის და ასევე თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, რაც იქნება სრულიად ბუნებრივი გაგრძელება იმ ფონზე, რომ საქართველო ელის პოლიტიკა გადაწყვეტილებას ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით, ხოლო მონტენეგროს უკვე წლების განმავლობაში აქვს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და რასაკვირველია, ღრმა და ყოველთვის მოსვლილი თავისუფალი ვაჭრობის კონტექსტში ესეც სავსებით ბუნებრივი განვითარებაა, რომ ჩვენ დავიწყოთ მოლაპარაკება მონტენეგროსთან, რომელიც უვიზო მონტენეგროსთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, რაც რასაკვირველია, ეტაპობრივად შესაძლებელია გადაიზარდოს ზოგადად ბალკანეთის სხვა ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრების რეჟიმის კონტექსტში. საქართველოს ინტერესშია გააფართოვოს იმ ქვეყნების ნუსხა, რომელთანაც ექნება თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი და სწორედ ეს პოტენციალი კარგად იქნა შეფასებული დღევანდელი დიალოგის დროს. რასაკვირველია, განსაკუთრებულად გამოიყო თანამშრომლობის სფეროები და მათ შორისაა ტურიზმი, კულტურა, განათლება. მონტენეგროს შესაბამისი უწყებების მხრიდან არის სერიოზული მზაობა საქართველოსთან ერთად ითანამშრომლოს
რომლობს ამ სფეროებში შესაბამის კომპანიებთან. პრეზიდენტთან შეხვედრის დროს მივიღეთ კაფიო გზამდილი, რომ პრეზიდენტი, მონტენეგროს პრეზიდენტი მზად არის ჩამოვიდეს საქართველოში ბიზნეს დელეგაციასთან ერთად და ეს იქნება როგორც სამხრივი ურთიერთობის, ასევე ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობის განვითარებისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა. Da bolos aseve Montenegro sfridan განსაკუთრებული პრიორიტეტის კუთხით აღინიშნა თანამშრომლობა აბრეშუმის გზის ფორმატის კონტექსტში და აქაც ჩვენ გადავეცით პრემიერ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოწვევა მონტენეგროს პრემიერ-მინისტრის მონაწილეობა მიიღოს ოქტომბერში დაგეგმილ აბრეშუმის გზის ფორუმში, რომელიც თბილისში გამართება. საერთო ჯამში ეს იყო პირველი ძალიან საინტერესო ასევე დატვირთული ვიზიტი, რომაც გამოკვეთა შესაძლებლობების ფართო წრე ონმხრივი ურთიერთობების განვითარებისთვის, ძალიან მკაფიო გზავნილები, რომელიც ემსახურება ჩვენი ორი ქვეყნის უმთავრესი საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის დღის წესრიგს, აქ გამოცდილების გაზიარება, ერთმანეთის მხარდაჭერა, გზავნილების სინქრონიზაცია, განსაკუთრებით ნატოს მიმართულებით სპეციალურ დატვირთვას იძენს და იმედი მაქვს ჩვენ გვექნება წარმატებული რეზულტატები ამ მიმართულებით. Радосно сам данас имам разговор с министром иностранных дел Слова Грузия. То е jako dobra prilika da razgovaramo o sadržaju naše bilateralne saradnje i takođe da razmijenimo iskustva u realizaciji naših integracionih planova vezanih za Evropsku uniju i za NATO. Razgovor je zaista bio i prijateljski i sadržajan i smatram da je dragocijeno za obje zemlje da su naši politički kontakti sve frekventniji na sve višem nivou i da se kroz te razgovore pokazuje zaista jedan visok stepen razumijevanja između dvije države. Mi se vrlo radujemo da Gruzija razumije potrebu Crne Gore i regiona Zapadnog Balkana da se integriše u Europsku uniju i NATO i da zajedno sa nama zagovara politiku otvorenih vrata i u Europskoj uniji i u NATO i da zagovara da kroz ta vrata prolazi svaka zemlja saglasno svoje sposobnosti da ispuni očekivane standarde od te dvije organizacije. Jednako tako i mi razumijemo probleme u vašem regionu, razumijemo aspiracije Gruzije i podržavamo te aspiracije. Također mislim da je vrlo dobro da smo imali sadržajan razgovor o mogućnostima za unapređenje ekonomske saradnje. Vjerujemo da bi očekivanja skora posjeta predsjednika Gruzije Crnoj Gori mogla biti dobra prilika i za susret predstavnika naših biznis zajednica gdje bi se razmijenile informacije o investicionim potencijalima i o mogućnostima za unapređenje ekonomske saradnje naše dvije države. Dakle, Gruzija i Crna Gora su države koje su prijateljski nastrojene jedna prema drugoj sa ozbiljnim potencijalima za unapređenje saradnje.